რა უნდა ეთქვა იუდას, რითი უნდა გამოესწორებინა თავისი შეცდომა? მოენანიებინა, შენდობა უნდა ეთხო, შენდობა უნდა ეთხო. აი მაგალითად, მე რო შემეშალა ეხა აქ თადეობის მაგივრად, თადეობი რო ეწერა, ხო? რა გავაკეთ? წავშალე, აი საშლელი გამოვიყენე, წავშალე, ახლიდან დავწერე. ადამიანისთვის საშლელი იცი რა არის? შემინდე, მაპატიე, შემეშალ. ძნელია? არა, იცი რა ძნელია? ძალიან ძნელია მაპატიეს თქმა. მაგრამ მაპატიეს გარეშე არაფერი არ გამოდის. არ გამოდის, იმიტომ რომ ჩვენ ხო ყველანი ცოდვილები ვართ, თუ შეცდომა არავინ არ არის, მეგობართან შეგესლება, მეზობელთან, სამსახურში თუ სხვაგან, ღვთის წინაშე. უნდა თქვა, რომ შემინდე, მაპატიე. და როგორც ამ საშლელს შეუძლია, რომ ადამიანი, ნუ რაღაცა ნახაცრო აკეთებ და საშლელს შეუძლია, რომ წაშალოს და ახლიდან ლამაზად გააკეთო, ასევე ამ სიტყვას მაპატიეს შეუძლია, რომ ახლიდან სწორად გააკეთო. გესმით რა შეასაბამი? ამიტომ იმის დასამახსოვრებლად, რომ თქვენ ისწავლოთ, რომ მაპატიე არის ადამიანის გადამრჩენელი, მე თქვენს საშლელები უნდა დაგირიგოთ. სხვადასხვა შორის, ერთ-ერთი ესეთი დღე იყო, მეოთხე კლასელები ამთავრებდნენ და გამოსაშვები დღესავით ჰქონდათ, ახლა მეოთხე კლასი ხო დაწყებითები მთავრდება და დაპატიჟეს მესამე სკოლაში და იქ ვიქაც დაურიგე ბავშვებს საშლელები და მერე ერთმა ბავშვმა იცით რა მითხრა? თქვენ რო საშლელი მომეციტო, მე ხატებთან მიდევსო და რო შევხედავ მახსენდებაო, რომ შენდობა უნდა ვითხოვო. და თუ ადამიანს ახსოვს, რომ შენდობა ითხოვს, მისი ცხოვრება ბევრად უფრო კარგად წავა, ვიდრე მაშინ, რომ მე მართალი ვარ, მე ეს არ გამიკეთებია და ასე შემდეგ. გესმით, თავის მართლება არ არის გამოსავალი, მაპატიეა გამოსავალი. ეხლა მე რომ მეთქვა, რომ აი არა, ეგრე უნდა იყოს დაწერილი, იცი რა კარგად წერია? აი და აშკარად ბავშვები ვერ კითხულობდნენ, იმიტომ რომ ჩემი შეცდომა იყო, ხო მართალია? მაგრამ მე რო საშლელი გამოვიყენე და ეს წავშალე, არა და ახლიდან დავწერე, მე გავუადვილდა და წაიკითხეს. ჩვენც ესე, ჩვენ თუ იტყვით, რომ მაპატიე შემეშალ, არ მინდოდა შენი წენინება, ცხოვრებაში ბევრი რამე უფრო დალაგდება და ლამაზად იქნება.